Avugrundebit coronavirusis temas, izulebul nivart ubralot, საქართველოში ინდური შტამის 18 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს. Რაც ვიცით ინდურ შტამზე არის ის, რომ არის უფრო გადამდები, უფრო სწრაფად ვრცელდება შესაბამისად და ახასიათებს უფრო მძიმე მიმდინარეობა ვიდრე ჩვენთვის ნაცნობ შტამს. Პარალელურად საზაფხულო სეზონს შესაძლოა მოხდეს გარკვეული შეზღუდვების შემსუბუქება, მასობრივი ვაქცინაცია კი ჯერ არ დაწყებულა ქვეყანაში. Ამ ყველაფრის გათვალისწინებით რისთვის უნდა ვიყოთ მზად ჩვენს კითხვებს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე პაატა იმნაძე უპასუხებს. დილამშვიდობის ბატონო პაატა, მოგესალმებით. დილამშვიდობის. Პირველ რიგში თქვენი ოპერატორული მონაცემები მინდა შევაქო, იმიტომ რომ თქვენი კადრი ძალიან დაიხვეწა დროთა განმავლობაში. მიეჩვია რაც ზამთრო. ბატონო პაატა, დისტანციურ ურთიერთობას. დიახ, ბატონო პაატა, 18 დადასტურებული შემთხვევა რეგისტრირებული. შეგვიძლია თუ არა ვივარაუდოთ, რომ შეიძლება რეალურად იყოს 38 ან 118, რაც არ ვიცით და არ დაუჭერია ჯერ სისტემას. რა თქმა უნდა, ეს დაახლოებით ჩვენი გათვლებით დღევანდელი, ასე ვთქვათ, ყველა შემთხვევის დაახლოებით 10% შეიძლება ცოტა მეტიც არის უკვე ინდური შტამი. ანუ დელტა შტამი. თქვენ კარგად იცით ამ შტამის ძირითადი მახასიათებლების შესახებ, ყოველ შემთხვევაში ჩვენზე ბევრად უკეთესად. აი ეს რიცხვი 18 და თქვენი ნავარაუდევი უფრო მეტი პროცენტული მაჩვენებელი, რის საფუძველს გაძლევთ, როგორი მდგომარეობა გვაქვს, იმის გათვალისწინებით, რომ უფრო სწრაფად გავრცელებადი შტამია სამწუხაროდ? ვიცით რა, ქვეყნების უმრავლესობაში მართალია რაოდენობა იკლებს, ასე ვთქვათ, ახალი შემთხვევების, მაგრამ არის რამოდენიმე ქვეყანა, სხვა შორის, სადაც ეხლა იმატებს, მათ შორის სხვა ჩვენი მეზობელ რუსეთში ეხლა მატება არის, და ერთ-ერთ ყველაზე მაღალი მაჩვენებელი და უფიქსირდა. ასევე ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანაში იცით, რომ იგივე ბრიტანეთმა მაგალითად, სადაც 90%-ზე მეტია უკვე დელტა შტამი, შეანელა, ასე ვთქვათ, დაანონსებული წინასწარ შეზღუდვების მოხსნა. Ну, გასაგებია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამ შტამს ძალიან სწრაფი გავრცელება ხასიათებს. შესაბამისად, სხვა შორის ეს სიმპტომატიკაც ცოტათი განსხვავდება, ვთქვათ, უფრო მეტი სურდო შეიძლება ხასიათებდეს, ვთქვათ, ვიდრე სხვა შტამებს. Practiculat surdo ar conda holme. Aha, ai bine de dame zostem na BBC im gaurtul a gurșlin informații rom tavist kivili surdo elist kivili da cu laze naclebat no suista cargo o esari sano simptome bicho. Ia da tu poți arma gine troes ufro gav sa se spate ai cu aule brevi gatie bebe gripis ma guarda ava de bep simptomatici cele ba ufro gav des. Ეს თავის მხრივ სახიფათოა, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანმა ამას ყურადღება არ მიაქციოს, განსაკუთრებით ახალგაზრდებმა, და ეს შტამი უფრო, ასე სამწუხაროდ კავშირის შეფერხება, თუმცა აი მედი მოგცემ. ცხოვრება შესაბამისად ეს შეიძლება არის მის. ხო, ანუ ახალგაზრდებში რა ხან ფართო ცელდება და შეიძლება ესეთი გაციების სიმპტომებით მიდიოდეს, შეიძლება მათ ყურადღება არ მიაქციონ. Თვითონ ახალგაზრდებისთვის ნოსაბედნიეროდ ჯერ კიდე არ არის თქვა ესეთი მძიმე მიმდინარეობის დამადასტურებელი ინფორმაცია, მაგრამ ეს შეიძლება მათი ოჯახის წევრებისთვის, უფროსი ოჯახის წევრებისთვის აბედისწერო აღმოჩნდეს. ამ ბოლო დღეებში, რაც ეს ინდურ შტამზე დაიწყო უფრო აქტიურად საუბარი საქართველოში, რამდენიმე ადამიანისგან მოვისმინე ფრაზა, რომ აი პაატა იმნაძემ რომ თქვა, რომ კუბოებს ვეღარ დავითვლით, აი აქეთკენ შეიძლება წავიდეს ინდური შტამის გავრცელება, ანუ მეოთხე ტალღა, როგორც მივხვდით, ძირითადად იქნება ინდური შტამის დამსახურება. ამ პირობებში როგორ ფიქრობთ, შეზღუდვების შემსუბუქება რამდენად მიზანშეწონილია? Რა თქმა უნდა, ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, თუმცა სამედიცინო კუთხით და რა ვიცი, სიცოცხლის ამბავია, როგორც ხვდები. Ну, ციტრაშია საქმე, ხლა ეს კრიტიკა მოდის ყველა მხრიდან, ასე ვთქვათ, ძირითადად მაინც კრიტიკა იყო ხოლმე, რომ აი ქვეყანა ჩაკეტილია, ასე შემდეგ, ხა ქვეყანა დიდი ხანია პრაქტიკულად მთლიანად გახსნილია და შეზღუდვები აღარ არის. Ეხ ჩვენზე ეცეთ ძალიან ბევრი დამოკიდებული, იმიტომ რომ ინდურ შტამს თუ დელტა შტამს, ასე ვთქვათ, იგივე დაცვა აქვს, რაც ყველა სხვას. ეს არის რა, რომ ეს პირბადე უნდა ვატაროთ, დისტანცია უნდა დავიცვათ, ხალხმრავალ ადგილებს მოვერიდოთ. Ანუ დაცვა არის აბსოლუტურად ერთნაირი და რაც მთავარია, ვაქცინაცია, რომელიც ვაქცინაცია, ასე ვთქვათ, ჩვენ რაც გვაქვს დაგეგმილი ჯერჯერობით, მე ვიტყოდი, რომ არაუშავს ტემპით მივდივართ, სადაც
დაგეგმილი 10% მოსახლეობის აცილია, მათ შორის ორჯერა და დაახლოებით 4%, რა თქმა უნდა ეს ცოტაა ჯერ, მაგრამ თუ ჩვენ ივლისში, როდესაც ვთქვათ მასობრივი იმუნიზაციის კამპანია დაიწყება უკვე ქვეყანაში, შევძლებთ რომ მაქსიმალურად ავცრათ ჩვენი მოსახლეობა ზაფხულის განმავლობაში, შემოდგომისათვის პროგნოზი კეთილსაიმედო იქნება და მეოთხე ტალღა არ იქნება, ვთქვათ ისეთივე დამანგრეველი, სამწუხაროდ მეორე ტალღა იცით თქვენ, რომ როგორი მძიმე შედეგებით იყო, ვთქვათ, და ძალიან მხრივად მახსენებენ ჩემს სიტყვებს, მაგრამ ну ალბათ შაშანდელი ნოემბერი, დეკემბერი და წლევანდელი მაისი სამწუხაროდ გამართლდა ჩემ პროგნოზებში. ბატონო პატა, ძალიან საინტერესო პერიოდია იმ თვალსაზრისით, რომ ზაფხული, გველის ტურისტული სეზონი ადამიანებს რეალურად ძალიან უჭირთ უკვე ახლა გაჩერება იმ მდგომარეობაში, რამ მდგომარეობაში ჩვენ პრაქტიკულად წელი გავატარეთ. ეს ერთი, რას გეგმავთ აი ამ მიმართულებით, ხوار იქნება დამატებითი ზომები მიღებული. ეს ერთი. მეორე, ახლა გავრცელდა უკვე ინდური შტამი, იყო ბრიტანული შტამიც, იყო სამხრეთ აფრიკული შტამიც. ხო არ შეიძლება, რომ ეს შტამები კიდევ ესე სოკოებივით გამრავლდეს და რაღაცა შეუქცევადი პროცესი გახდეს? შეიძლება თუ არა ჩამოყალიბდეს საერთოდ ქართული შტამიც კი? რაზეა ეს ყველაფერი დამოკიდებული? Ну, იცით რა, ვირუსი ასეთივე, ასე ვთქვათ, სიცოცხლის რაღაც ელემენტების მატარებელი არსება და აქედან გამომდინარე, და ეს ვირუსი არის ეგრეთ წოდებული RNM-ის შემცველი ვირუსი. RNM-ი საკმაოდ სწრაფად ცვალებადია, DNM-ი უფრო ნაკლებად ხოლმე, ვირუსებზე ვლაპარაკობ და საერთოდ ეს მუტაცია ყველა ცოცხალ ორგანიზმს, ახლა ჩვენ რო ვართ ხო აქ, ჩვენ ორგანიზმის, ჩვენ ასე ვთქვათ, უჯრედებში ხდება მუტაციები და ну თავის მექანიზმები აქვს მეორე ორგანიზმში, როგორ ვთქვათ, მოიშოროს ხოლმე ეს არასასურველი მუტაციები. მაგრამ ახლა ვირუსი ეგუება გარემოს, ვირუსი ცდილობს მოერგოს ადამიანების პოპულაციას, ამიტომ ის ვირუსები მოგცემენ შთამომავლობას, რომელიც უკეთესად მოერგებიან. ანუ ეს მუტაცია რომ მოხდება, ზოგი კარგთვისება შეძენს, ზოგი ცუდთვისება შეძენს, ვირუსისთვის ვლაპარაკობ, ის ჩვენთვის შეიძლება უკეთესი იყოს, იმიტომ რომ უფრო ნაკლებად სხვა აგრესიული გახდეს ვირუსი. შეიძლება ვარ ესეთი არ გამოჩნდა, რომ ჩვენთვის უკეთესი ყოფილიყო სამწუხაროდ, კი. ну, в любом случае ეს გადარჩევა, ანუ ბუნებრივი გადარჩევა მიმდინარეობს, ან ეს ბუნებრივი პროცესია, კი ბატონო. ეს ბუნებრივი პროცესია და ეხლა რო გითხრათ, რომ თქვა ქართული შტამის ალბათობა ძალიან მცირეა, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი პოპულაცია არ არის ესეთი დიდი, ეხლა როგორი თქვა, ბრიტანეთი იქნება თუ ინდოეთი თუ ბრაზილია, სადაც როდესაც 10-ულ და 100-ულ მილიონობით ადამიანს მოივლის ვირუსი, რა თქმა უნდა, იქ უფრო დიდი. კი ბატონო. დიდი ალბათობა. დიდი ალბათობა, ხო ცოტა ხმარწდება და შემდეგ კითხვას წამოგაწევთ ბატონო პაატა. აი შარშან ზაფხულში იყო ასეთი თემა, რომ არ ვიცოდით, არც ახლა ვიცით, როგორ დასრულდება, როდის დასრულდება, ასე შემდეგ. შარშან იყო ეს მარკა ზაფხული მოვიდა, ბუნებრივად დაიკლო მოკლედ შემთხვევა, ხალხმა მასობრივად დაიწყო პირბადის მოხსნა ბათუმში, ორ ადამიანს ვერ ნახავდით გვერდი გვერდ, ვისაც პირბადე ეკეთა. საკუთარი გამოცდილებით კი დასრულებთ ამას. ხო, წელსაც ეს ტენდენცია მიდის, ამას ემატება ის, რომ ზოგი უკვე აცრილია და ამით მოაქვს თავი, ზოგი ამბობს იმას, რომ გადატანილი აქვს და ასე შემდეგ. რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის სახელმწიფო საზოგადოებამ, რომ არ გავიმეოროთ შარშანდელი ნოემბერი, გარდა იმისა, რომ ვაქცინებია ჩასატარებელი? და ამ ხრივაც რა ხდება, ესეც რომ გითხრათ. Ну, ვაქცინაცია ნამდვილად ახლა შემიძლია ვთქვა, რომ დღეისათვის რაც არის, თქვა, აცრილები, ახლა მათ უკვე შეუძლიათ, რა თქმა უნდა, ჯერ საზოგადოებრივი მნიშვნელობის არ არის, არ დაგროვილა საზოგადოებრივად მნიშვნელოვანი რაოდენობა აცრილების. როგორც გითხარით, ეს არის დაგეგმილი 100%-ამდე, მაგრამ ნუ ეს არის, ასე ვთქვათ, მთლიანი მოსახლეობის 3%-ია, ჯერჯერობით 4%-ია, ვთქვათ, აცრილი. ანუ ეს ცოტაა, რა თქმა უნდა, ამიტომ მათ, ვინც აცრილია და არიან, ასე ვთქვათ, თავის აცრილების წრეში, ვთქვათ, ახლობლები მეგობრები, შეუძლიათ ყოველგვარი პრობლემების გარეშე, ვთქვათ, სუფრასთან სახლში ისდნენ, ვთქვათ, პირბადის გარეშე პრობლემა აღარ იქნება. ეს ვაქცინაციიდან, მეორე ვაქცინიდან ორ კვირაში, ხო, რომ დავაზუსტოთ? მეორე ვაქცინიდან დიახ, დაახლოებით ორი კვირის შემდგომ მათ უკვე თავისუფლად, თავიანთ ახლობლებში თუ ყველა აცრილია, შეუძლიათ პირბადის გარეშე იყვნენ, ძალიან თავისუფლად. მაგრამ
საზოგადოებრივ ადგილებში ჯერ კიდე პოპულაციაში ცოტა აცრილები აქედან გამომდინარე. Ну, ახლა ისრაელამდე ნამდვილად ძალიან შორსა ვართ, მოგეხსენება თუ იქ როცა დაგროვდა რაღაც პოპულაციაში, მოიხსნა გარეთ კირბადე, ხო? მერე როცა კიდე უფრო მაღლა აიწია მოცვა ვაქცინაციით, ეხლა უკვე შიდა სივრცეებშიც მოიხსნა პირბადის ხარების ხალხი. Ну, ეს არის ნამდვილად ის, რაც შეიძლება შეგშურდეს ისრაელს, ნუ არა მარტო ეს. Ну, მაგრამ ნათია ბოდიში სანამეთქრო, არ ზუსტად აი პირბადეების შემთხვევაში როგორ იყო, შენ თუ ვიკეთე, ესე იგი მეც დაცული ვარ, შენ თუ აცრილი ხარ, ესე იგი მე ვერაფერს გადმოდებ. ეს არის მოგეთ აი ეს უნდა დავამსხვროთ, ესეთი რაღაცა, რომ ორივე უნდა იყოს აცრილი და ორივეს უნდა ეკეთოს პირბადე, რაღაცნაირად უნდა შევიგნოთ ესე. აი აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თქვენ აბსოლუტურად სწორებს ბრძანეთ და როდესაც მე აცრილი ვარ და მე ვარ თქვა არა აცრილებში, მე შეიძლება მართალია ძალიან ნაკლები ამისი ალბათობა, მაგრამ შეიძლება კორონა მაინც მქონდეს. და რახან მე აცრილი ვარ, მე არაფერს არ დამიშავებს, ესე იგი მე ალბათ არა ვარ ესე გამოხატულად, მაგრამ კორონა შეიძლება მქონდეს. მართალია აცრილი გაცილებით ნაკლებად გადამდებია თუ დაავადდა იმ შემთხვევაშიც კი, მაგრამ მაინც არის ალბათობა, რომ ის თქვა მან დაავადო სხვა. ამიტომაც არის რომ თუ შეხარ აცრილების გარემოცვაში, პრობლემა არ იქნება თქვა პირბადის მოხსნა. მაგრამ თუ არ ახარ აცრილების გარემოცვაში, შენც უნდა პირბადე გეკეთოს. ბატონო პატა, დღის წეს რიგში დადგა პედაგოგების და სტუდენტების ვაქცინაცია, რომ ახალ სასწავლო წელს ყველა შეხვდეს უფრო უსაფრთხო გარემოში. ამან გამოიწვია საზოგადოების გარკვეული ნაწილის უკმაყოფილება, გაჩნდა აზრი, რომ ხომ არ ნიშნავს ეს, რომ უკვე სავალდებულო ხდება ვაქცინაცია, რომ განმარტოთ ეს განცხადება. ითქვა, რომ ვაქცინაციის ოფიცრები ივლიან სასწავლო დაწესებულებებში, რომ დაეხმარონ ჯავშნის გაკეთებაში და ასე შემდეგ. აი ცეტრაშია საქმე. ეხლა ბევრი თქვა ჩვენ თანამოქალაქე, ხო ეხლა ახალგაზრდობა ის დრო არის, როცა საზღვარგარეთ მიდიან და ალბათ თქვენს გაგიგიათ, ხო, რომ უნივერსიტეტები სადაც მიდიან, თხოვენ, რომ აცრილები უნდა ჩავიდნენ. კი, ეს ნორმალურია, ხო? ეხლა ჩვენთან კიდე ერთხელ ვაო, სავალდებულო ეს არ არის, მაგრამ ფოთეშორის თქვა იგივე კერძო სკოლებმა ან კერძო უმაღლესმა სასწავლებლებმა შეიძლება თავიანთვის დააწესონ შიდა რეგულაციები, რომ არა აცრილი ადამიანი თქვა იქ არ მივიდეს. ბატონო პატა, იცით რა მაინტერესებს? თქვენ რომ იყოთ საბოლოო გადაწყვეტილების მიმღები, საინტერესოა სავალდებულოს გახდიდით ვაქცინაციას კორონავირუსის წინააღმდეგ? მე კი. და მაყურებლის კითხვას გეტყვით, უცებ აინტერესებს ჩვენს მაყურებელს, აცრიდან რამდენ ხანში შეიძლება ანტიბიოტიკის დალევა? აი ასეთი კითხვა შემოვიდა. თუ არის რაღაც კავშირი? აცრის დროსაც შეიძლება ანტიბიოტიკის მიღება, იმიტომ რომ არავითარი კავშირი აცრასა და ანტიბიოტიკის მიღებას შორის ნამდვილად არ არსებობს. ეხლა თქვენ თუ მწლავე პროცესი არა გაქვთ აცრის დროს და იმიტომ არიღებთ ანტიბიოტიკს, ანუ თვითონ წვავე თუ რამე ინფექცია გაქვთ, იმიტომ არ შეიძლება იმ დროს აცრა, თორე თქვა აცრის დროსაც კი შეგიძლია ანტიბიოტიკის მიღება, არავითარი კავშირი ამ ორ მოვლენას შორის არ არსებობს. კი ბატონო. ბატონო პატა, საკოორდინაციო საბჭო, როგორც ვიცით, მსჯელობს წამახალისებელ ღონისძიებებზე იმ პირების მიზამართით, ვისაც ვაქცინაციის პროცესი აბსოლუტურად დასრულებული აქვს, ანუ ორჯერ არიან ისინი აცრილები. ხო, შეგიძლიათ რამე დეტალი გაგვიმხილოთ ამ ეტაპზე? არა, ნუ აქ შეიძლება ისტრაკ წამახალისებაზე იმდენად შეიძლება არ იყოს ლაპარაკი, თუმცა ბევრ ქვეყანაში, სხვა შორის, ეხლა ზოგ ქვეყანაში ლატარეა თამაშდება და მანქანა თამაშდება, თქვა ამ აცრილებს შორის და ასე შემდეგ, ანუ ბევრი რაღაცები კეთდება სხვა ქვეყანაში. სხვათა შორის ჩვენთან მართლა სერიოზული ბიძგი შეიძლება გახდეს მანქანა, ჩემი აზრით და არა მარტო. არის რამდენიმე ქვეყანაში არის ამისი მაგალითი. თუმცა უბრალოდ ქვეყანაში ეს მაინც არის, ასე ვთქვათ, ხო, რომ უფრო მეტი თავისუფლება, შესაბამისად გასაგებია მეტი თავისუფლება, იმიტომ რომ შენ ხარ უსაფრთხო, აქ ამაზეა დამოკიდებული, რამდენად შენ ხარ საფრთხე შემცველი საზოგადოებისათვის, ხო? კი ბატონო. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს, ვთქვათ, ყველაფერზე არის მსჯელობა, ვთქვათ, იგივე ვისაც უნდა, ვთქვათ, სოციალური ღონისძიებები, ვიცით, რომ ვთქვათ, შეზღუდულია, ხო, რაოდენობა 10 კაც შეიძლება სოციალურ ღონისძიებაზე იყოს, ვთქვათ, მარტო, მაგრამ ახლა თუ ყველა აცრილი იქნება, რატომაც არა გაცილებით მეტი, ვთქვათ, თუ ყველა აცრილი იქნება უბრალოდ ანტიბიოტიკებში და ასე შემდეგ. ნუ აი ბევრი რაღაცა შეიძლება იყოს, ანუ უსაფრთხოებიდან გამომდინარე ადამიანების პირველ რიგში. კი და აი ერთი კითხვაც მინდა მოასწროთ მაყურებლის, ვისაც გადატანილი გვაქვს კორონა და ჯერჯერობით მაღალი გვაქვს ანტისხეულების რაოდენობაც, აი მათ რა ვქნათო ვაქცინაციასთან დაკავშირებით, ჩვენ რა გავაკეთოთო, ავიცრათ თუ არავიცრათ?
Anu rames ushlis khels tu ubralod vitsdidit, imitom rom vaktsina shekhdes imas, visats ar gadautania. Tkveni absoluturas soreb zanebt pirveli, ase vtkvat, qela kveqanashi es iqo is rom moutsadot jer vtkvat imat, visats ar gadautania. Isa itsras jer da shendogoma itsras is vtkvat, visats gadatanili ak, imitom rom ari kveqnebi, sadats ekhla magalitsat gadatanidan or kverashi tsrian ukve. Anu, antisheulebs kide, nu ehla es bumia sakartvelosh am antisheulebis gasinjvis. Nu dametunit, aravitari azri ara ak antisheulebis gasinjvas, imito rom sheileba saertot ar khondet antisheulebi, magram ik ujreduli imuniteti, anu su sva mekhanizmi imunitetis mushaobdes da tken imuniteti mains khondet. Ase rom nu mivaktsavt kuratgebas da saert nu gavisinjavt am antisheulebs azri ara ak, ubralot rotsa moguitsevs dro 120 dge gadatanidan rogor dges ari tventan da sheileba is shemtsivdes es vada imito rom mer kokanashi upro mtsiria avitsrat. Cargi gasagebia, ძალიან დიდი მადლობა ბატონო პაატა რომ დრო დაგვითმეთ, პაატა იმნაძე საუბრობდა იმედის დილის პირდაპირ ეთერში.